Зойце, саджи. Дайте, дайте. Саджи. Лурди, ასე შვილო, ნუ ხარ დაკიდებული გე. გაიმართლე ბიჭო, გაიმართლე ისიც და. გაგზელ. შენიშნა ვაშაფაძეს პასუხი. არა, რუცა, რუცა. არა, ცეცხლაძე. ცეცხლაძე. გაგზელ. ცეცხლაძე პასუხი კიდევ ისა. გაიმართლე, გაიმართლე. გადაავლე ზემოდან ბიჭო. ვაშაფაძე ზემოდან გადაავლე ბიჭო. ჩაუგდე წელი ბიჭო. შენ ვიდო ბიჭო, შენ ვიდო. ორი. იქიდან რა დავინახე რა მოხდა? მერტი წუთი ვიხელ ვერ დავინახე მანდეთ რა მოხდა. მანდეთ რა მოხდა აქედან ვერ დავინახე. სულთა იყო? ორია, ორია. აი ორი და თუ შეძვალა. აუ არ დაცემულა სულ. აა ბატონო, აქედან მე ორი დავინახე და ამიტომ ვიძახე. კარგი. ამაზე მე დავინახე თუ დაბლა დაარტიკულო. დაბლა